საქალაქო სასამართლოში ხვალ მაგდა პაპიძის ბოლო პროცესია. ზუსტად 11 საათზე გაირკვევა, რამდენს მიუსჯიან შვილის და ქმრის მკვლელობაში ბრალდებულ ქალს. მუხლი, რომელიც ბრალდებულს აქვს აყენებული 16-დან 20 წლამდე ან უვადო პატიმრობას ითვალისწინებს. ნაფიც მსაჯულთა სასამართლომ ბრალდებული მაგდა პაპიძე ცნო დამნაშავედ. გამამტყუნებელი ვერდიქტი 12-მა ნაფიცმა მსაჯულმა 2 საათსა და 35 წუთში ერთხმად გამოიტანა. ქმარშვილის მკვლელობაში ბრალდებული 25 წლის მაგდა პაპიძე მსაჯულებმა ბრალდების ორივე ნაწილში 2 პირის, მათ შორის 1 არასრულწლოვნის დამამძიმებელ გარემოებებში განზრახ მკვლელობაში დამნაშავედ ცნეს. მოკლული მამაშვილის ნათესავები მაგდა პაპიძის უვადო პატიმრობას ითხოვენ. უვადო ეკუთვნის, უვადო. ვერდიქტით უკმაყოფილოა პაპიძის ოჯახი, ისმოდა პრეტენზიები ნაფიცებისა და პროკურატურის მიმართ. დარბაზში დაწყებული ხმაური სასამართლოს ეზოში გაგრძელდა. Როგორც პროკურატურამ ჩემი მოწმეები დამიშინა და დაჭერით დაგვემუქრა ყველას, ვინც კი რამე კარგს ვიტყოდით და ყველაფერს სიმართლეს ვიტყოდით. აი პროკურატურა მიცით რა უთხრა? სულ ყველას დავიჭერო, სულ ყველასო, მთელი მოწმეები გამიქცია, მთელი მეგობრები. სასჯელის დანიშნვის სხდომაზე, რომელიც ხვალ გაიმართება, სახელმწიფო ბრალდება უვადო პატიმრობას მოითხოვს. სხდომაში ნაფიცების მონაწილეობაზე უარი თქვა დაცვის მხარემ, რაც იმას ნიშნავს, რომ საჯულები მოსამართლეს ვერ მისცემენ რეკომენდაციას მძიმე ან შედარებით მსუბუქი სასჯელის გამოყენების შესახებ. ელოდებოდით თუ არა ამას, რომ პირველ 3 საათში გამოიყენებდნენ ვერდიქტს ნაფიცი მსაჯულები. შეიძლება რომ უკასეთ ერთი სიტყვით. მიიღეს ღირსეული და ადეკვატური გადაწყვეტილება და შესაბამისი ადეკვატური პასუხი გასცეს ბრალდებულ იმ სასტიქმედებას, როდესაც მან საკუთარ ხელით სიცოცხლე მოუსწრაფა საკუთარ 5 წლის შვილს და თავის მეუღლეს. შესაბამისად, ეს არის ნამდვილად სამართლიანი და ობიექტური გადაწყვეტილება. ეს არის პირველი შემთხვევა თბილისის საქალაქო სასამართლოს ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტის 2 წლიან ისტორიაში, როცა გადაწყვეტილებმა ნაფიცებმა ერთხმად პირველივე შემთხვევაში განსაზღვრულ დროზე ადრე მიიღეს. მოსამართლემ ვერდიქტი არ გააუქმა, რადგან ჩათვალა, რომ გადაწყვეტილება მტკიცებულებებს ემყარებოდა. ხვალ უკვე სასამართლომ უნდა განსაზღვროს სასჯელი. მუხლი, რომლის მიხედვითაც მაგდა პაპიძე დამნაშავედ ცნეს 16-დან 20 წლამდე ან უვადო პატიმრობას ითვალისწინებს.